მოგესალმებით, მე ვარ ნესტანი. კეთილი იყოს თქვენი მოგზაურობა ჩემს YouTube მარხზე, სადაც საუბრობ სილამაზის პროდუქტებთან დაკავშირებით. ასევე ვსაუბრობ სხვადასხვა სილამაზის ყუთებთან დაკავშირებით, განვიხილოთ თითოეულ მათგანს, თქვენთან ტესტა პროდუქციას და გიზიარებთ ჩემს მოსაზრებებს მათ შესახებ. ასევე თუ გაინტერესებთ ეს ყველაფერი, მაშინ სწორ ადგილას მოხვდით, არ დაგავიწყოთ გამოიწეროთ ჩემი არხი და აქტიურად კომენტარებში. რაც შეეხება დღევანდელ ვიდეოს. დღევანდელი ვიდეოს თემა არის თქვენთვის ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი თემა, ბოქსიჩარმის სილამაზის ყუთის გახსნა. ივნისის თვის ბოქსიჩარმის. ეს არის $35-იანი ბოქსიჩარმი პრემიუმი, უნდა იყოს 6 სრული ზომის პროდუქტი. თუ გაინტერესებთ რა მოვიდა ჩემს ბოქსიჩარმში, მაშინ აუცილებლად გაგრძელებთ ჩემი ყურება. გადავწყვიტე, რომ ეს ყუთი თქვენთან ერთად გამეხსნა. გამოუცვა მის ზომამ, ძალიან პატარა იყო და ეს არის ჩემი პირველი ემოცია, როცა დავინახე რა იყო შიგნით. ეს თვალის კრემი საკმაოდ ნორმალური იყო, მომეწონა რომ ჰქონდა თავსაფარი, ძალიან კარგად გადანაწილდა თვალზე, თუმცა განსაკუთრებული არაფერი, მაგრამ სასიამოვნო დანამატია თქვენი თავის მოვლისთვის. ეს სერუმი ძალიან მომეწონა, საკმაოდ მსუბუქი. სასიამოვნო სურნელის, ბუნებრივი სურნელის, არა სუნამოს შემცველი და ძალიან კარგად დაიჭირა სახეზე, თუმცა ცოტა წებოვანი არის და უმჯობესი ზევიდან კრემი დაიტანოთ. ძალიან მომეწონა ეს რუჟი, ჩემი ერთ-ერთი ფავორიტი პროდუქტი არის ამ ბოქსიდან. უბრალოდ თხილად იყავით, არის ძალიან პიგმენტური, აი რამდენი დავიტანე. რამის გავგიჩნდი, მეთქი ამას რა დაპლენდავს, თუმცა საკმაოდ კარგად გადანაწილდა, ცოტა გამიჭირდა, მაგრამ თქვენ გირჩევთ, რომ თხილად იყოთ და მხოლოდ მცირე რაოდენობა დაიტანოთ. ბოლოს ძალიან მომწონს ეს შობის პირებივით ცხვირის გაკეთება რუჟით. შემდეგი პროდუქტი არის მარკ ჯეიკობსის ტუში, რომელიც კიდევ ერთ-ერთი საუკეთესო ტუში არის, რაც კი მეოდეს მე მომისინჯავს. მართალია ამ თვალის ჭრილებზე დიდად შესარჩნევი არ არის სამწუხაროდ, მაგრამ ძალიან კარგად აგრძელებს და აღშირებს წამწამებს. არის ძალიან მსუბუქი და თავისუფლად შეგიძლიათ მთელი დღე ატაროთ. შემდეგი პროდუქტი არის ლორაკის ტუჩის ლაინერი, რომელიც არის რაღაც საოცარი ფერი. გადავწყვიტე, რომ უმბრე გამეკეთებინა ამ ლაინერით, რადგანაც გარეთ არ მგონია ტუჩის მოხდომა და თუმცა დიდად არ ვარ გამოყოფილი, რადგან კარგი პიგმენტურობა არ ქონდა და კარგად არ წაისო ტუჩზე. შემდეგი გახლავთ ტანის სერუმი, რომელიც არის განსაკუთრებული სიახლე, მე ასოს მომისინჯავს. არის ზეთოვანი ფორმულა, თუმცა არ არის წებოვანი და საკმაოდ სასიამოვნოა. თქვენ უკვე ნახეთ თითოეული პროდუქტი როგორ გამოვიყენა ჩემს სახეზე, ესეთი უცნაური განსხვავებული მაკიაჟი შეგვიმენი დღეს, ესეთ ხასიათზე ვიყავი და მეცადებ ჩემს ზედატანისთვის შემეხამებინა. ეხლა განვიხილოთ თითოეული მათგანი და გითხრათ, რომელი იყო ჩემი ფავორიტი პროდუქტი ამ ყუთიდან და რამდენად მომეწონა ეს ყუთი. საერთო ჯამში მინდა ვთქვა, რომ საკმაოდ კმაყოფილი ვარ, არ ველოდი სიმართლე რომ ვთქვა, რომ ასეთი კმაყოფილი ვიქნებოდი, მით უმეტეს ეს პატარა ყუთი რომ დავინახეთ, გული გამისკდა მეთქი ამ პატარა ყუთში რა შეიძლება იყოს ნორმალური, რომ ისეთი რომ მომეწონოს თქო. თუმცა რაც შეეხება თითოეულ პროდუქტს, ეს თვალის კრემი, ნუ არაუშავდა, ვერ ვიტყვი რომ რაიმე განსაკუთრებული იყო, თუმცა ჩემს ფავორიტებში ნამდვილად ვერ მოხდება. ეს ანის რაღაცა არ ვიცი რა დანიშნულება აქვს, თუმცა რა ვიცი, იმედია რომ კარგად დაატენიანებს კანს. ნახოთ. კონცენტრატი, სერუმიც ყოველთვის საჭირო არა თქმა უნდა დამატებით და როგორც ჩანს ეს საკმაოდ კარგი უნდა იყოს. დანარჩენი დეტალურად უკვე ნახავთ ვიდეოში როგორ სახსენი. ლორაკის ტუჩის ლაინერს რაც შეეხება, ცოტა უცნაური ფერი იყო. ისეთი უცნაური ფერი იყო, რომ მხოლოდ ამის დატანა მეც კი ვერ გავუბედე ტუჩზე. რაც შეეხება ჩემს ფავორიტ პროდუქტებს, ამ თვეში იყო მარკ ჯეიკობსის ტუში, რომელიც ძალიან მომეწონა, ძალიან მართლა ვიცი რომ ერთ-ერთი ჩემი ფავორიტი იქნება. შეიძლება ახლა არ ჩანს, რამდენად კარგად გამოიყურება თვალზე, რადგან სხვანაირი მაკიაჟი მოქვს და ტუში ჭდილობს, თუმცა ძალიან მომეწონა.
ძალიან კარგი ვიზუალი აქვს, ბუნებრივი ეფექტი და ასევე კარგად აგრძელებს და აღშირებს წამწამებს. არველოდი ფორმულა ძალიან კარგია. და ასევე ძალიან მომეწონა ლაურა მერსიეს რუჟი. ესე იგი, მართალი ყოფილა რომ აქებელ ხოლმე მის რუჟებს და ვიცრო აი ეს ორი პროდუქტი ამ თვიდან ჩემს ყოველდღიურ ჩანთაში აუცილებლად დაიკავებს ადგილს. მართალია ძალიან ძალიან პიგმენტური არის, თუმცა კარგად ნაწილდება კანზე და შეგიძლიათ რომ უბრალოდ თხილად იყავით, როცა დაიტანთ ხოლმე კანზე, თხილად იყავით, რომ ბევრი არ მოგივიდეს ჩემსავით თავიდანვე დავიტანე. ცოტა ბევრი მომივიდა და ცოტა შემეშინდა, როგორ შეიძლება გავინაცილოთქო, თუმცა ძალიან კარგად გადანაცილდა, კარგად გაიშალა კანზე და შესაბამისად ერთ-ერთი ჩემი ფავორიტიც გახდა. ხოლოდ ეს ორი პროდუქტი რომ ავიღოთ, მათ ფასებიც უკვე მიჩითებული მქონდა და გეცოდნებათ, რომ $25 ბევრად აჭარბებს, ასე რომ ძალიან გვაყოფილი ვარ ამთვის ბოქსიჩარმით და ვერ ვითმენ ივნისისთვის ბოქსიჩარმს ისე ველოდები. რადგან ანასტასია ბერლიხილსის თვალისშლების პაილტა არის სპოილერებში და ისე მიხარია, ძალიან მინდა გამოვცადო ანასტასიას და დამიტესტოს და ერთი სული მაქვს. როდის მივიღებ, ასევე ანასტასია ბერლიხილსის ძალიან ბევრი პროდუქტი, ანუ ყველა პროდუქტი უნდა იყოს ანასტასია ბერლიხილსის შემდეგ თვეში და მოუთმენელ ველოდები, რადგან წარბის პროდუქტები მაქვს მისი გამოცდილი და ძალიან ძალიან მომწონს. დღეისათვის სულ ეს იყო. იმედია საინტერესო იყო თქვენთვის ეს ვიდეო და გამოგადგებათ რეკომენდაციები. ძალიან გთხოვთ ვიდეოს ქვეშ აუცილებლად დამიწერეთ რამდენად გსურთ თქვენ სილამაზის ყუთის გამოწერა, ან თუ ხართ უკვე გამომწერი სილამაზის ყუთების, ვაპირებ რომ სილამაზის ყუთის გამოწერის ინსტრუქციის ვიდეო ჩავწერო და ძალიან ბევრმა ადამიანმა გამოთქვა სურველი რომ სიამოვნებით ნახავდა. თქვენი აზრიც აუცილებლად დაფიქსირეთ. ასევე არ დაგავიწყდეთ, რომ გამომყვეთ ინსტაგრამზე და მიიღოთ მონაწილეობა არაჩვეულებრივ გათამაშებაში, რომელიც ახლა მიმდინარეობს ინსტაგრამზე. და იქნებ თქვენც მოიგოთ ის, რაც გინდათ. აუცილებლად ნახეთ ვიდეოს აღწერაში ლინკი, ან უბრალოდ გამოყევით ინსტაგრამზე. ასე რომ ველოდებით თქვენს სურვილებს. მადლობა რომ მიყავით ჩემთან ერთად, შემდეგ ვიდეომდე. I begin to